დაუბრუნდით. Да, როგორც დაგვიდით კინომოყვარულებისთვის. კინომოყვარულებისთვის ბატონი ოთარი ოსელიანის ფილმი გადის უკვე თბილისის კინოთეატრებში. ეს არის მისი ბოლო ნამუშევარი შანტრაპა, რომელიც სამწუხაროდ არ მინახია, მაგრამ რა თქმა უნდა აუცილებლად უნდა ვნახო, იმიტომ რომ ეს არის ბატონი ოთარი არის და მისი ფილმები არის არ ვიცი, სოფლიო კლასიკის შედევრებად მოიაზრება და ქართული კინო თუ არსებობს, ერთ-ერთი მისი ფუძემდებელი, ასე ვთქვათ, რაღაცა ყველაზე საინტერესო რეჟისორი არის და მისი, რა თქმა უნდა, უკვე ასაკში გაკეთებული ფილმები სულ სხვა მნიშვნელობას იძენს. მით უმეტეს ეს ფილმები არის საფრანგეთში გაკეთებული და ძალიან საინტერესოა, რომელიც არ კარგავს თავის ქართული კინოს ეროვნულ თვითმყოფადობას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. შანტრაპას უკვე საკმაოდ დიდი ხანი ელოდება ქართველი მაყურებელი, ოდნავ დაგვიანებული, მაგრამ ნანატრი პრემიერა, მით უმეტეს რომ ეს პრემიერა ბატონიოთ არის იუბილეს ემთხვევა. რუსთან გიორგაძე დეტალებით მოგიყვება. ქართული კინოს კლასიკოსმა ოთარი ოსელიანმა შანტრაპა 2000 წელს გადაიღო. ფილმის მთავარი გმირი ნიკოლასი მიამბოხე რეჟისორია, რომელსაც არ სურს თვალი დახუჭოს ქვეყანაში გამეფებულ ნიჰილიზმზე, სისტემაზე. მას სურს არსებულ სისტემას თავისი ხელოვნებით ებრძოლოს. გარშემოგი ყველას მისი გაჩუმება და დამორჩილება სტადია. ნიკოლასი ტოვებს ქვეყანას და საფრანგეთში მიემგზავრება. თავისუფალ და დემოკრატიულ ევროპაში, რომელიც ნიჭიერ ახალგაზრდას თბილად იღებს. თუმცა პრობლემები ამით არ სრულდება და ნიჭიერ ხელოვან სამშობლოს გარეთ სხვა დაბრკოლებები ხდება. ხარბი პროდიუსერები ხშირად საბჭოთა ბიუროკრატებზე უარესები არიან. კარგი, რაც იყო, იყო. გაგვიმარჯოს. ბევრი რეჟისორი ამბობს, რომ შანტრაპა ქვეყნისა და იმ შემოქმედების კოლექტიური პორტრეტია, რომელთაც საკუთარი გზა სამშობლოში ვერ იპოვეს, თუმცა გადაწყვიტეს ბედს არ დამორჩილებოდნენ და საზღვრები დატოვეს. მაგრამ საკუთარი თავის დამკვიდრება არც სამშობლოს გარეთაა მარტივი და ასეთი შემთხვევები ისტორიას ბევრი ახსოვს. შანტრაპას პრემიერა 4 წლის წინ კანის კინოფესტივალის არასაკონკურსო პროგრამაში გაიმართა. ფილმი საქართველოს ოსკარზეც გაგზავნა, თუმცა მან სელექცია ვერ გაიარა. ეწინა ფილმში მთავარი როლი რეჟისორის შვილიშვილმა, არაპროფესიონალმა მსახიობმა დათო ტარიელაშვილმა შეასრულა. რეჟისორმა არქიტექტორის შვილიშვილის კინოდებიუტი წარმატებულად შეაფასა. თუმცა თავად მსახიობმა პრესასთან 2010 წელს ისაუბრა, რომ სამომავლოდ მსახიობობას არ აპირებდა. ფილმის კასტი ინტერნაციონალურია. ქართველებთან ერთად მთავარ როლებს ფრანგი არაპროფესიონალი მსახიობებიც ასრულებენ. ფილმი არ არის ავტობიოგრაფიული. ოთარი ოსელიანის სასიამოვნო ხრიკებითა და მკვეთრად ხაზგასმული სარკაზმით აღსავსე ნამუშევარი კარგი მაგალითია იმისა, თუ როგორ უნდა შექმნა ფილმი და თქვა საკუთარი სათქმელი ჩუმად და ყოველგვარი ხმაურის გარეშე. ამას კი მხოლოდ ისეთი გენიალური კინორეჟისორი ახერხებს, როგორიც ოთარი ოსელიანია, წერს კინოჟურნალი ვერაეთი. ოთარი ოსელიანი 2014 წლის 2 თებერვალს 80 წლის გახდა. მისი შემოქმედება ორ, ქართულ და ფრანგულ ეტაპებს აერთიანებს. ოთარი ოსელიანი თბილისში დაიბადა, კონსერვატორია კომპოზიტორის დიპლომით დაამთავრა. სწავლა მოსკოვში მათემატიკის ფაკულტეტზე გააგრძელა, თუმცა მალევე მიატოვა და კინოსწავლა გიგში გადაწყვიტა. მის ფილმებს კრიტიკოსები სწორედ რეჟისორის პირველ პროფესიას უკავშირებენ. ოთარი ოსელიანის კინო ფუგას ან ერთგვარ პრელუდიას გავს. თავად ოსელიანი იზიარებს სერგეი ეიზენშტეინის მოსაზრებას, რომ კინო საფუძვლად ფუგა უნდა ედო. კინო არის პრელუდია, სადაც გრძნობ ნაწარმოებისთვის საერთო ანსამბლისთვის უცხო თემას, რომელიც დრო და დრო გაისმის, ამბობს ლეგენდარული რეჟისორი. რეჟისორის შემოქმედების ქართული ეპოქა 1958 წელს გადაღებული მოკლემეტრაჟიანი აკვარელით იწყება. 8 ფილმს აერთიანებს და პასტორალით სრულდება. გიორგობისთვე ოთარი ოსელიანის პირველი სრულმეტრაჟიანი ფილმი და პირველი ყველაზე დიდი აღიარება. 1968 წელს ის კანის კინოფესტივალზე აჩვენეს და ფიპრესკის ჯილდოც მიიღო. პირველ წარმატებას იღო შაშვი მგალობელი მოყვა. ისტორია ახალგაზრდა ნიჭიერ მედოლეზე, რომელიც თავის ცხოვრებას წვრილმანებზე ხარჯავს, უაზრო დეტალებზე ფლანგავს ძვირფას დროს. ფილმის მთავარი პერსონაჟი გია ერთი შეხედვით აქტიური ცხოვრებით ცხოვრობს, თუმცა მოვლენებს ხალხს და საკუთარ თავსაც გარეშე დამკვირვებლის თვალით აკვირდება. იყო შაშვი მგალობელი ოთარი ოსელიანის შემოქმედ დებაში განსაკუთრებულ ადგილს იკავებს. მას კი პასტორალი მოყვა, ოთარი ოსელიანის ბოლო ქართული ფილმი. საფრანგეთში წასვლის შემდეგაც ოთარი ოსელიანი ამბობს, რომ ის ქართულ კინოს ქნის. თვალის ფავორიტები ვენეციის კინოფესტივალზე სპეციალური პრიზით აღინიშნა. მოგვიანებით კი თავად ოთარი ოსელიანს დაეკისრა ფილმების შეფასება ევროპის ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ კინოფესტივალ, რიგით 36-მეტე ბერლინალეზე. ოთარი ოსელიანის ფრანგული პერიოდი 10-მდე ფილმს აერთიანებს. შანტრაპა მათ შორის ყველაზე ახალია და მისი შეფასება კინოთეატრ რუსთაველში ამ კვირიდან შეგიძლიათ.
Am kweritan. Am kweritan. Zayan mikharia. Rache khiba msoplio kinos, msoplios mashtabit kino moqarulebi uqe zalyan zalyan bevri tselia elodebian Oscars Leonardo DiCaprio's khelshi. Elodebit qela. Es aris isati motkhovna msoplio kino moqarulebis rom me ubralot bolos shans vazlev Amerikul kino akademias ra es motkhovna daakmaqopilos mitumetes rom Leonardo DiCaprio miigo Okros Globusi მარტინ სკორსეზეს ფილმში ახალ ფილმში შესრულებული როლისთვის მე თუ სწორად ვამბობ და როგორც ამბობენ ეს არის ხოლმე ოსკარის ერთგვარი რეპეტიცია. კი. ამ ყველაფრის შეფასება უკვე ქართულ მაყურებელსაც შეეძლება, იმიტომ რომ უოლ სტრიტის მგელი დგება ქართულ კინოთეატრებში და ვინ თუ არ ისე რუსუდან გიორგაძე მოგიყვება ამ ფილმზე. My name is Jordan Belfort. At the tender age of 22, ნარკოტიკები, სექსუალური ქალები, რაღა თქმა უნდა, ბევრი ფული და 90-იანი წლების უოლ-სტრიტის ბობოქარი ცხოვრება კორუფციული გარიგებებით. ჯორდან ბელფორტი კი ამ სამყაროს მბრძანებელია. მას შეუძლია სარფიანად გაყიდოს ყველაზე წარუმატებელი ფირმის აქციები, უიღბლო ბროკერთა ოფისი ყველაზე შემოსავლიან სამსახურად აქციოს, შექმნა საკუთარი იმპერია და კორუფციული გარიგებების ხარჯზე საათში რამდენიმე მილიონი დოლარის მოგება ნახოს. ჯორდან ბელფორტი უოლ-სტრიტის მგელია. The stock is going to go up, down, sideways, or in circles. You know what from guys is? Wall Street-ის მგელი იგივე ჯორდან ბელფორტი რეალური პიროვნებაა. ბროკერმა საკუთარი მოგონებების მიხედვით წიგნი 1998 წელს გამოსცა, სადაც დეტალურად აღწერა მისი საქმიანობა და გარიგებები Wall Street-ზე ბროკერობის დროს. სწორედ ჯორდან ბელფორტის მემუარები იქცა შთაგონების წყაროდ მარტინ სკორსეზესთვის შექმნა Wall Street-ელი წარმატებული ბროკერის სტანდარტული სახე ფილმში Wall Street-ის მგელი. ფილმის გადაღებების შემდეგ ჯორდან ბელფორტით მსოფლიო პრესა დაინტერესდა. ყოფილმა ბროკერმა ერთ-ერთ შოუში სტუმრობისას ფილმ მსოფლიოს ბოდიში ჩადენილი კრიმინალური საქმეების გამო მოუხადა. ამ წიგნისთვის ლეონარდო დიკაპრიო და ბრედ პიტი იბრძოდნენ. ამ როლის შესრულება ჯორჯ კლუნისა და მარკ უომბერგსაც სურდათ. მე როდესაც ამ წიგნის წერა დაიწყე, საერთოდ ვერ წარმოვიდგენდი, რომ ეს ჩემს ცხოვრებაში მოხდებოდა და ყველაზე სიმპათიური ჰოლივუდელები იბრძოლებდნენ ჩემი როლის შესასრულებლად. 2007 წელს ლეონარდო დიკაპრიოსა და ბრედ პიტის საპროდიუსერო კომპანიები ერთდროულად იბრძოდნენ ჯორდან ბელფორტის მემუარების ეკრანიზაციად ქცევისთვის. მას შემდეგ, რაც წიგზე უფლებები ლეონარდო დიკაპრიომ და ვორნერ ბრაზერსმა მოიპოვეს, ფილმის რეჟისორად მარტინ სკორსეზე მიიწვიეს. რეჟისორი ამ პერიოდში შეშლილთა კუნძულზე მუშაობდა. რეჟისორი მოგვიანებით წერდა, რომ მან თავისი ცხოვრების 5 თვე დახარჯა უაზროდ ფილმის სცენარზე მუშაობაში, რადგანაც ვორნერ ბრაზერსის წარმომადგენელმა რეჟისორს ვერ უთხრა ზუსტი თარიღი, როდის დაიწყებოდა ფილმზე მუშაობა. სკორსეზეს პროექტი დან წასვლის შემდეგ რეჟისორად რიდლი სკოტი მიიწვიეს, თუმცა მოგვიანებით პროექტი ჩავარდა და სამუშაოები შეჩერდა. 2012 წელს ფილმის გადაღებაზე უფლება დამოუკიდებელმა კომპანია Red Granite Pictures-მა მოიპოვა. პროექტზე სამუშაოდ კი კვლავ მარტინ სკორსეზე დაბრუნდა. პირველი რაც ამ ისტორიაში მომეწონა, იყო თუ რაოდენ შეპყრობილები არიან ეს ადამიანები იმით, რასაც აკეთებენ. ისინი ვერ გძნობენ, რომ უკიდურეს ეტაპს უახლოვდებიან და სულ უფრო და უფრო მეტი სურთ. ფილმის გადაღებები 2012 წლის აგვისტოდან დაიწყო. გადასაღები მოედნები ნიუ-ჯერსისა და ნიუ-იორკში მოეწყო. ჯორდან ბელფორტის როლზე ფილმის გადაღების იდეიდანვე ლეონარდო დიკაპრიო იყო ჩაფიქრებული. მომხიბვლელი, ქარიზმატული, ჭკვიანი და კორუფციულ სქემებში კარგად გარკვეული ბელფორტის ტიპაჟის შექმნისთვის ლეონარდო დიკაპრიომ უკვე მიიღო ოქროს გლობუსი და ახლა ის 7-წლიანი პაუზის შემდეგ კვლავ ოსკარის ნომინანტია. როდესაც უკვე საბოლოო სცენარი ვნახე, კიდევ უფრო მეტად მომინდა ამ პერსონაჟის განსახიერება. სკორცეზეს ძალიან უნდოდა ამ ფილმის რეჟისორობა, თუმცა ფინანსური პრობლემების გამო მან პროექტი დატოვა. ფილმზე სამუშაო სხვა რეჟისორი მოვიწვია, თუმცა სკორცეზეს გარეშე უოლ სტრიტის მგელი ვერ წარმომედგინა. მხოლოდ მას შეეძლო ამ პერსონაჟების გაცოცხლება და ამ საკმაოდ ბნელი ისტორიის თავისებური იუმორით გადაღება. Wall Street-ის მგელამდე ლეონარდო დიკაპრიო სამჯერ იყო ოსკარზე ნომინირებული. პირველად ის გილბერტ გრეიპში შესრულებული როლისთვის 20 წლის წინ წარადგინეს. შემდეგი ნომინაცია მსახიობს მარტინ სკორსეზეს დრამა ავიატორში შესრულებულმა მთავარმა როლმა მოუტანა. მესამედ კი დიკაპრიო სისხლიანი ალმასისთვის იბრძოდა ყველაზე პრესტიჟული ჯილდოსთვის. ხშირად საუბრობენ, რომ ლეონარდო დიკაპრიოს ამერიკის უმაღლესი კინოაკადემია განსაკუთრებით ჩაგრავს და სწორედ ამის ფრალია, რომ თანამედროვეობის ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ მსახიობს ოსკარის ქანდაკება აქამდე არ მიუღია.
ლეონარდო დიკაპრიოსა და მარტინ სკორსეზეს თანამშრომლობა 2002 წელს ნიუ-იორკის ბანდებით დაიწყო. ავიატორი განდგომილი და შეშლილთა კუნძულის შემდეგ უოლ-სტრიტის მგელი მათი მეხუთე ერთობლივი ნამუშევარია. ოსკარის მგელი წელს ამერიკის უმაღლესი კინოაკადემიის 5 კატეგორიაშია წარდგენილი, მათ შორის მთავარ, წლის საუკეთესო ფილმის, საუკეთესო რეჟისორისა და კაცი მსახიობის ნომინაციებზე. ოსკარის მგელმა უკვე მიიღო ოქროს გლობუსი საუკეთესო კომედიის კატეგორიაში. ჯონა ჰილი ოსკარის მგელში თამაშს მიზერულ თანხაზე, $60,000 დათანხმდა. მსახიობმა გადაწყვეტილება მარტინ სკორსეზესთან მუშაობის სურვილით ახსნა. ჯონა ჰილი ოსკარის მგელში შესრულებული მთავარი როლისთვის წელს კარიერაში უკვე მეორედ ოსკარისთვის მამაკაცის მეორე ხარის ხონი როლის საუკეთესო შესრულებისთვის იბრძვის. ამ პერსონაჟის განსახიერება ისე მომეწონა და ისე შევიჭერი მის ამპლუაში, რომ დონის ყველა საქციელს თითქოს ვამართლებდი. გადაღების შემდეგ კი თავი დამნაშავედ ვიგრძენი. ჩემი პერსონაჟი გამდიდრების შემდეგ ჯორდანისგან განსხვავებით ცხოველურმა ინსტინქტებმა შეიპყრო. ნარკოტიკები და ქალები მას მხოლოდ ეს აინტერესებდა. ჯორდანის პრობლემა კი ძალაუფლების სიყვარულია. რაც შეეხება ჩემს ანაზღაურებას, მაზე დაუფიქრებლად დავთანხმდი. ეს ხომ დიდი შანსია ითამაშო ერთდროულად ორ გენიოსთან. მარტინ სკორსეზე და ლეონარდო დიკაპრიო არაჩვეულებრივები არიან. ლეონარდო დიკაპრიოსა და ჯონა ჰილს ფილმში პარტნიორობას ამომავალი ვარსკვლავი მარგო რობი უწევს. მსახიობი 23 წლისაა და კინოინდუსტრიაში გამოჩენისთანავე მოახერხა კრიტიკოსების ყურადღების მიპყრობა. მარტინ სკორსეზესთან და ლეონარდო დიკაპრიოსთან თანამშრომლობის შემდეგ ის განსაკუთრებული ყურადღების ცენტრშია. მარგო რობიმ ჯიმი კიმელთან სტუმრობისას თამამად ისაუბრა ფილმში შესულ შიშველ სცენებზეც. თითქმის მთელი ფილმის განმავლობაში ძალიან შიშველი ხართ. ეს გითხრეს წინასწარ, რომ ასე იყო ჩაფიქრებული, თუ ეს სურპრიზი იყო შენთვის? ეს იყო პატარა ტყუილი, რისი თქმაც ჩემი ოჯახისთვის მომიწია. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ყველას ვეუბნებოდი, რომ ფილმში არ იყო არანაირი შიშველი სცენა, რადგან სიმართლე რომ მეთქვა, ვიცოდი როგორი იქნებოდა მათი რეაქცია. შემდეგ მივხვდი, რომ ფილმი როცა გამოვიდა და ყველაფერს მაინც ნახავდნენ და მშობლებს უთხარი, რომ მონტაჟის საშუალებით შიშველ მოდელს ჩემი თავი დაადგეს. მათ მონტაჟის შესახებ არაფერი იციან, ამიტომ გაუგნებულები მეკითხებოდნენ. მათ ამის გაკეთებაც შეუძლიათ? მე კი ვპასუხობდი, თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ, მათ რისი გაკეთება შეუძლიათ. თუმცა საბოლოოდ სიმართლის თქმა მაინც მომიწია და ვურჩიე, რომ ჯერ წიგნი წაეკითხათ და შემდეგ ფილმი ენახათ. ფილმში თამაშობს მეთიუ მაკგონაჰიც, რომელიც წელს ლეონარდო დიკაპრიოს კონკურენტია ოსკარზე ფილმიდან დალასის შემსყიდველთა კლუბი. მაკგონაჰი ფილმში უოლ-სტრიტის ბროკერს თამაშობს. სწორედ მისი პერსონაჟისგან სწავლობს უოლ-სტრიტზე მოქმედების მთავარ პრინციპებს დიკაპრიოს პერსონაჟი. ეს არის ჟესტი, რომელსაც მე თავად ვაკეთებ დროდადრო რელაქსაციისთვის. სანამ სიმღერას დავიწყებ, ჯერ უხმოდ ვღიღინებ და მერე გარკვეულ ბგერების კომბინაციას ვამბობ. გადაღების დაწყებამდე სწორედ ასე მოვიქეცი. ეს ლეონარდომ შენიშნა და გადაწყვიტა ეს სცენაში ჩაგვესო. მარტინ სკორსეზესა და ლეონარდო დიკაპრიოს გიჟური დინამიკა, წერს როტენ ტომატოსი. მარტინ სკორსეზეს საუკეთესო ფილმი ბოლო 20 წლის განმავლობაში, ასე უწოდებს უოლ-სტრიტის მგელს დეილი ტელეგრაფი. მარტინ სკორსეზეს გიჟურად ენერგიული ფილმი, რომელიც აბრუნებს კლასიკურ ვოისოვერის ტექნიკას კინოში, წერს ჟურნალი გარდიანი. უოლ-სტრიტის მგელს უკვე აქვს დადებითი გამოხმაურება თითქმის ყველა პრესტიჟული გამომცემლობის მხრიდან. გახდება თუ არა ლეონარდო დიკაპრიო და უოლ-სტრიტის მგელი ამერიკის უმაღლესი კინოაკადემიის რჩეული, ამას მაყურებელი 2 მარტს გაიგებს. მანამდე კი ჩვენს კინოთეატრებში ნახეთ მარტინ სკორსეზეს გენიალური კომედია უოლ-სტრიტის მგელი. მოკლედ ჯერა და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ ლეონარდო დიკაპრიო მაიღოს ოსკარი. თუ არა და გულზემჯიღი ჩვენზე იყოს. მით უმეტეს ესეთი ტანდემი, როგორც მას და რეჟისორს აქვს უკვე წლების განმავლობაში, ხო, მთელი ფილმები, რომელიც არის, არ ვიცი, სასწაული ნამუშევარი სამსახიობო, მე მგონი დაფასდება და მე მგონი ბაიკო, ხა ჩვენ რეკლამის სიუჟეტის რო საუბრობით, რომ მსახიობს უგიწევს, რომ ამტკიცო, რომ კარგი მსახიობი ხარ და
იქნება ოსკარს, იმიტომ არ აძლევენ, რომ აი არ მოეშვას და აი ბოლომდე და ბოლოს ყველაზე დიდ ოსკარს მისცემს. ხო, მაგას დაფიქრობენ ახლა ამერიკული კინოაკადემიის რაღაცნაირი წევრები. კარგით, რეკლამის შემდეგ გვაქვს ძალიან მაგარი თემა, ძალიან მომბობ, ძალიან მაგარი სტუმრებით. თქვენ თი ფიქრეთ ამ თემაზე, მამაკაცებო, ხალი მაკიაჟით თუ უმაკიაჟით რა? რომელ სიტუაციაში უფრო მოგწოთ? გიყურეთ აუცილებლად, მე მგონია რომ მაგარი დისკუსია გვექნება.